ბიჭო, ტელეფონი ვიყიდე და მგონი რაღაც ჭირს და რა სჭირს? არ ვიცი, ტენი რამდენი ხანია და არ ერთვება, მარტო რაღაც განათებას ანთებს. მანახე აბა. და სად იყიდე ეს ტელეფონი? საიტი ვნახე, ასე ერქვა არაანაგავი წერტილი ორგ. გამყიდველისგან ტონი და ამ საიტიდან ვიღაც ტონი სენდე? ხო რა, მაღალი რეიტინგი ქონდა. ეს Powerbank-ია. აა, ალბათ მაგიტომ აერეკებოდა 112-ში ჩემ და ხანძარი რო გაჩნდა. რა, სახში ხანძარი გაქვს? აჰა. ჟანდაბა, მაშინ ისო გირჩევ, წახვიდე და ჩააქრო სანამ შეგიძლია. არა, გოგვიანია, დაიწყო ყველაფერი. ძალიან ეგოისტურად გამივიდა. ისე შენაშვებოდი დღეს. აი, ისეთი არაფერი, დილით ომლეტი გავიკეთე, მე ბავშვები წავიყვანე ბაღში. ხესთან ვიჯექი და კიდე ვაშლი დამეცა თავში. აა, ტელეფონიც გამოვიგონე და კიდე გაზონი მოვწე. მოიცა რა ქენი? რა? შენ არ თქვი გაზონს არასდროს ვწყავო? აა, ხო, ალბათ მეზობლის იყო. ისე რა ტელეფონი გამოიგონე? ჯერ მარტო იდეა, მაგრამ ვაპირებ რომ გამოუშვებ ვაშლი დავარქვა. აა, ვაშს რატო ჩაგვენჩვა შეიძლება თუ ჭია ყავს? არა, თავზე რომ დამეცა მაგიტო. კარგი, და რა ფუნქციები ექნება ამ ვაშს? რა ვიცი, ჩაგვენჩავ და შეჭამ, რა ფუნქციები უნდა ქონდეს? არა, ტელეფონს რაც გამოიგონე. უნდა გამოკითხდე სახელი, ფლად არ უარგა. ხომ მგონი მართალი ხარ. მოდი, მოდი ფონს დავარქმევ. ფონს? და ეგ უბრალოდ ტელეფონი არ არის? რამე ბრენდი ხომ და იყოს. კაი, მაშინ iPhones. რასულელური სახელია და მოდი ვიტყვი რომ გრამატიკულადაც გამომართავია. რას გულისხმობ? აი, უფრო სწორი იქნებოდა რომ დაგერქვა my phone ვიდრე ის რაც დაარქვი, მაგრამ კაი, ჯანდაბას. ლოგო მოუფიქრე? კი, ჩაგბენჩილი ვაშლი. რა? ვა, მაგარია. მოდი მივხვდები რა ხან. თავზე დაგეცა? რა? არა. ისე მგონი თავი უნდა შეიმოწმო, მგონი დაგიზიანა მაგ ვაშლმა. რა სისულელეა, ბავშვობიდან ჯერს ტვინი შერყევა. კარგი. მაგრამ მგონი მივხვდი რასაც საკეთებ. მართლა? ხო, ხიდან ჩამოვარდნენ ჩაგბენჩილი ვაშლების ბიზნესი წებ. არა, ტელეფონს ვქნი, რომელსაც ძალიან მაგარი კამერა ექნება და... და... ნუ, ალბათ სულეგა. და ფასზე რას ფიქრობ? ნუ რა ხან, მარტო კამერას ვამჯობესებ და სხვა მონაცემები დაახლოებით იგივე დარჩება, ალბათ დაბალი ფასი ექნება. ვა, მართლა? ხო, ასე 3000 ლარი. უუ, ბევრია. ხო, მაგრამ ნელ-ნელა ავწევთ და სამ მოდელს გამოვშვებ წელიწადში მინიმუმ. ალბათ ასე რომ გააკეთებ, არავინ იყიდი სულ ახალ მოდელს. არა, პირიქით, ყველას იყიდიან და ფასსაც მოუმატებთ. კარგი, და მოდელებში რას შეცვლი? უმეტესად კამერას, მაგრამ ფიქრობთ მომავალში დაუყენოთ ორი კამერა, ნუ ფოკუსის უკეთ დასაჭერად. კამერის ხარისხ შეცვლი თუ რაოდენობას. რა თქმა უნდა, ხარისხს 2-ზე მეტი კამერა არ უნდა დაუყენოთ. Mission failed. We'll come next time. მაინც მგონია რომ ცოტა უცნაური ვაშლის ბიზნესია. კაი, როგორც გატყობ, არ გაინტერესებს სამომავლო ტექნოლოგიები და ისე არ მაინტერესებს მეც. ახლა წადი და იყავ შენ დამწვარ სახლთან ერთად და კონდეს არ ვიცი, შენი Android-ი. ვიყიდი შენგან. მეგობარო, საუკეთესო გემოვნება გაქვს, გპირდები, არ ინანებ და გაყიდულია.